მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს წრიული ტარო და აგრეთვე აი ეს ტარო. ორივე არის ტარო რაიდერ ვეითის. ოღონდ ეს არის წრიული, ეს არის ჩვეულებრივი სტანდარტული. რა განსხვავება ამ ორ ტაროს შორის მოგახსენებთ ეხლავე. Რა განსხვავება წრიულსა და ჩვეულებრივ სტანდარტულ ტაროს შორის. Საქმე იმაშია, რომ წრიულ ტაროს აქვს კიდევ დამატებითი მნიშვნელობებიც. Აი მაგალითად პოზიციები. Პოზიცია მას აქვს არა მარტო ესეთი სწორი პოზიცია, არამედ ესეთი. ესეთი კიდევ აი ასეთი. Აი და ესეთიც. Ყველა პოზიცია სხვადასხვა ინფორმაციას იძლევა. Დავიწყოთ. Და ჩვენ ვსაუბრობთ დღეს რაზე? Რასაც არ ელოდებით. Რასაც არ ელოდებით, გაინტერესებთ ალბათ, ხო? Რასაც არ ელოდებით და აი რა უნდა იყოს ამისთან? მომავლიდან რა მოდის ნეტა? Აბა ვნახოთ რა მოდის მომავლიდან. თქვენთვის. Რა მოდის მომავლიდან? გამოიწერეთ ტაროს არხი. Visat sarga mogițeret rom, arga mogșit aeseti, taro sajaro gașlepi. Gavertot. Nu David Zabebit, gavertot. Ce ule privat mă usminot. Arg accente pse gavaketot, asa utcat, arg momente pse gavaketot, ce ni accente bi, arg mi bi hot, te tsuti gavușat. Aes. Rugor credat, tu nehla. Მიყვარს ამ შეკითხვით დაწყება, იმიტომ რომ იმ წუთის განწყობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იმ წუთიერი განწყობა, აი როგორც ახლა თქვენ განწყობაზე მიყურებთ, ხო? რატომ გაქვთ ეს განწყობა? რაღაცა მხო გამოიწვია. Ანუ ის რაღაცა მოხდა წარსულში, ხო? წარსულის აი ეს განწყობა მოყვება თქვენ ახლა აწმყოში. მაინტერესებს აბა თქვენი განწყობა როგორია? Თქვენი ეხლანდელი განწყობა. თქვენი ეხლანდელი განწყობა ამოვიდა აი ესეთი უდიანი და რქებიანი კაცი, რომელიც მოქმედებს შეყვარებულებზე, მათ დიდ სიყვარულზე, მათ მიჯაჭულობაზე, მათ ურთიერთდამოკიდებულებაზე, ძალიან რომ უჭირთ ერთმანეთთან დაშორება. Da, agretve sheileba ertad iqvnen, magram toksiuri iqos es urtiertoba, ver shordoden ertmanets, tan undodet ertad qopna da tan autanili iqos es qopats. Mogesmit, ai es aris. Es aris ai es es rkebiani katsi agetebs amas qvelapers. Magram modit vnakhot, es rkebiani katsi ar aris sinamdulis, es aris energiebi. Ramdenetat chven tlianat energiebshi vimqopebit. Am samqaroshi qvelaperi energiebtan ari dakavshirebuli. Chemi es saubarits. Tkveni es tskerats rom miqurebt tkvengan modis es energia tkvengan modis es informatsia am informatsias kitkhulobs taro aba saidan saidan modis es informatsia tu ara tkvengan nakhot tkveni ganzqoba asetia ak aris destruktsiuli zalebi es ekheba rogorc kalbatonebs aseve mamakatsebs destruktsiuli zalebi tkven tkveni partneris manipulatsiis zegavlenis kveshi mqopebit aisa მიჯაჭულობა შეყვარებულების მიჯაჭულობა. Ნახოთ აბა თქვენი წარსული ერთი მაინტერესებს. წარსულსაც გადავხედოთ აბა. წარსულსაც გადავხედოთ. ესე იგი ვსაუბრობთ რაზე? Რასაც არ ელოდებით და მოდის თქვენკენ. Ნახოთ. Რა არის ეს? Razat arelo debit, da, andros modis kvenke. Carsuli, carsulshi chans. I batona, i hlave getuit. Carsulshi chans, eseti. Tkvenze sheqvarebuli mamakatsi. Magram mida gitqet, ro chamouqalibebeli pirovneba. Chamouqalibebeli pirovneba, sheumdgari pirovneba. Nu, akhalgazrda mamakatsia. Romelic upro tavisupal urtiertobashi amjobineps qopnas. Zalian mosonkhart es urtiertoba ari ganvitarebadi. Tken svadasva situatsiashi, ar vitsi ekhla es
იკნიკია, თეატრია, სუფრასთან, სიმთვრალეში თუ რა, მოკლედ სხვადასხვა სიტუაციებში თქვენ ერთმანეთს უფრო კარგად გაიცნობთ. ეს შეიძლება იყოს ჩხუბის დროს, კონფლიქტის დროს, დაშორების დროს, დაშორების დროს, რაც უფრო კეთრად იგრძნობთ მის ნაკლოვანებას, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ძალიან გიყვართ ის და მის გარეშე ცუდად ხართ. იგივე გრძნობა უნდა ქონდეს მასაც. აბა ვნახოთ, რამდენად უჭირს, უჭირდა, უფრო სწორად უჭირდა, ახლა მე არ ვიცი მომავალში რა ხდება. უჭირდა, რამდენად უჭირდა მას უთქვენოდ ყოფნა. ამოვიდა შეუმდგარი ბიჭი რა. შეუმდგარი ახალგაზრდა ბიჭი, რომელიც არის იმპულსური გრძნობებში. ამ არგანის მიხედვით, მაგალითად, ვიტყოდი, რომ ამ ადამიანს ემოციები ღალატობს, ნერვები ღალატობს. ან შეიძლება იყოს წამალზე დამოკიდებული, ან ალკოჰოლზე, ან მოსაწევზე, რაღაცა ესეთი. მოლოდინის რეჟიმშია. ეხლა მოლოდინის რეჟიმშია, რომ თქვენ გელოდებათ ეს ადამიანი. აი ნახეთ, თითქოს ზურგშექცევით არის, მაგრამ შეიძლება ითქოს, რომ კეფაზედაც კი აქვს თვალები. გიყურებთ, გითვალთვალებთ, სოციალურ ქსელში იქნება თუ სადაც იქნება. გითვალთვალებთ, გიყურებთ ეს ვაჟბატონი თქვენ. მოდით ნახოთ აბა თქვენი სურვილი, რომ იყოთ მასთან. ეს არის ძალიან გავრცელებული შეკითხვა. თქვენი სურვილი, რომ იყოთ მასთან, რამდენად არის პერსპექტივაში, აი ეს. თქვენ შორის რაღაცა მოხდა, მაგრამ საუბარი არის შეყვარებულ ძალიან გულჩვილ მამაკაცზე, ემოციურ მამაკაცზე. ემოციური გარღვევა, რაღაცა მოხდა თქვენ შორის, რაღაცა მოხდა ჩემოკარგებო, რამაც გამოიწვია ემოციური გარღვევა. განერვიულებულია, ნაწყენია. აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები, მისი ნაბიჯები. არის ის როგორ მოიქცეს, ნახეთ, აი რვიანის ხმლებთან ერთად ამოვიდა. ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი ნაბიჯს ვერ დგას, ვერაფერს ვერ აკეთებს, ფიქრობს იმას, ამას და რაღაცნაირად ეწინააღმდეგება საკუთარ სურვილებს ეს აზრები. მას უნდა თქვენთან დაბრუნება, მაგრამ არის რაღაც ძალიან, აი გატეხილში რო იტყვიან რა, ძალიან. აბა ნახოთ, ერთი შევხედოთ. აი ეხლა რას ფიქრობს? მაინტერესებს უბრალოდ ეხლა რას ფიქრობს ეს ადამიანი, რას ფიქრობს და აგრეთვე სამყარო როგორ ხედავს ამ პიროვნებას, რამდენად არის თქვენთვის ეს პიროვნება და რამდენად მოგიტანთ ეს პიროვნება მშვიდობას. ნახოთ ეხლა რას ფიქრობს. ეს ფიქრობს, ეს პიროვნება ფიქრობს იმდენად, რამდენადაც თქვენ ფიქრობთ მასზე. ხვებით? ანუ აქ ჩანხართ ნახეთ, როგორი მენტალურად განვითარებული ადამიანი, ტელეპატიურად, ინტუიციურად თქვენი ფიქრები აღწევს მას ინფორმაციულ დონეზე, რამდენადაც ჩვენ ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვიმყოფებით. დედამიწის მეორე მხარეს რო იყოს, თქვენ განწყობას იგრძნობს. გიყვართ, მასაც მოენატრებით. არ გიყვართ და გძულთ, მასაც არ ენდომება თქვენი ნახვა. აბა ნახოთ. პიროვნებას, რომელსაც უნდა დაბრუნება ამ ურთიერთობაში, ამას შეხედეთ. უნდა. ნერწყვებს კლაპავს. ისე უნდა. და იმასაც აცნობიერებს, რომ ეს მისი სიტუაცია, მისი სიტუაცია და ძალიან წდება გული. ნახოთ, აბა თქვენი ნავი, თქვენ ძალიან მაგრად გეხართ რაღაცა. აი რა არის იცი, ვერ ბედავს ეგრევე, რომ შემოვიდეს და დაბრუნდეს თქვენ ცხოვრებაში, რაღატომღაც იკავებს თავს. აბა შევხედოთ ერთი თქვენი ნაბიჯის გადადგმის შემთხვევაში, რას იზავს? რას იზავს? 21 არგანი ამოვიდა. თქვენი ნაბიჯის გადადგმის შემთხვევაში, იცით როგორ გააბედნიერებთ ამ ადამიანს? იცით როგორ გაიხარდება? ამას შეხედეთ. ამ პიროვნებას გონია, რომ დასრულდა ეს ყველაფერი, მაგრამ ძალიან გაიხარდება, ძალიან, რომ მეტი რომ არ შეიძლება. მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ.
აი ნათელ ხედვის მესამე თვალის ნათელ ხედველი ხატია ნახეთ ნათელ ხედვის ტარო რა სიტყვის ამ ურთიერთობაზე შევეკითხოთ რა კაცია თქვენი შეყვარებული ნახოთ რა კაცია თქვენი შეყვარებული ერთი შეხედოთ Ragazia, comble. Moglet, tkvenișe parebuli aris, aeseti, gulchvili, emoțiuri, ძალიან emoțiuri, mtlianat emoțiepsi, rumari gazira. Arugir sa se tchoreba, se emoțiepsi. Ezaris, tasebis mepe. Tasebis mepe, sul ocnebepsi, sul picrepsi, sul siwarulze picrop, sul plirti, sul romantiuli urtirtova, sul sexy, sul intimi. Ესა ინტერესებს სხვა არაფერი და გარდა ამისა მოსაწევი ალკოჰოლი წამალი აი ესეც ამ პიროვნებას მოსაწევი ალკოჰოლი და წამალი ამძაფრებენ კიდევ დამატებით მის ემოციებს აბა ნახოთ ამ პიროვნების დაბრუნება ძალიან შეუმდგარი პიროვნება გაწყობთ Mă gândesc că în cartea sa, misi, ce arada, ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდათ. Აწყობილი. Ფიზიკურ დონეზე უფრო. Ფიზიკურ დონეზე უფრო იყო ძალიან ჰარმონიულად აწყობილი თქვენი ურთიერთობა. Აი, ტუზის კვერთხები ამოვიდა, ცეცხლოვანი ნიშანი. Ნახოთ, აბა შანსი თუ არის შეხვედრის მასთან. Perspectiva, șehvedra, mastan. Mastan, șehvedris, perspectiva. Odit acciobia menguni, ucuetriul, taros, șevec, itchot, apa, razgliciu, neps, alfășa din nevebi, razgliciu, samparoda, ase, șevec, sadaris. Sadaris, dar am din atariș, sadlebeli. Mastan, șehvedra. Am taros, areva, hteba, ase, nairat, ese. Or nairat. Da? Ai ese, poziție, biro, șeițualos. Ai ese. Ehlav nahot, sadaris, kvenčapi grebul pironeba. Ai ese, așeițualo poziția, amovatrialot. Molodinis regim și a gelodebat. Ghihurept, ta gelodebat. Aralgamul ruscolului, eu o scoac pe canașii. Ragați mitorul, canșan, ragați setitalian. Magali შენობები და ასე შემდეგ. Თუ ქვეყანა არა, მაშინ სხვა ქალაქში. Რაღაცა დისტანცია გაშორებთ. Აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები. Მისი ნაბიჯები. Მისი ნაბიჯები. Ესე იგი ნახეთ ამოვიდა. Სამყარო ურჩევს ამ ადამიანს რომ გადმოდგას ნაბიჯი, იმიტომ რომ ისეთ პოზიციაში დადგა ახლა ეს ძრიული არგანი. Ეს არის ცხრიანის ესა ცხრიანის კვერთხები. Როცა ადამიანს ენატრება ამ სიტუაციაში დაბრუნება. Ამაგი აქვს თუ რაღაც აი გრძნობები, გრძნობებით სავსე რაღაცა პერიოდი ახსენდება. Ну რაღაცა ცხოვრების რაღაცა მონაკვეთი ხომ გაიარა თქვენთან, ხო, თქვენთან ერთად. Აი ძალიან კარგად ახსენდება ის პერიოდი, ის მონაკვეთი. Უნდა ისევ ის გამეორდეს. Აი ის მონაკვეთი ცხოვრების ის მონაკვეთი. Ძალიან ლამაზად ახსენდება. Აბა ნახოთ, ეხლა როგორ გრძნობს თავს Ехла როგორ გზნობს თავს ნახოთ Ехла როგორ გზნობს თავს სევდაში Ехла გზნობს ეს ადამიანი სევდაში პატარა ნერვიულობა კი არა და უფრო ავადმყოფობა ჩანს თითქოს emoțiuri ponze, emoțiuri ponze, ragațai, depresia, sevda, damzime, ragațai, ceti. Mă gândeam, vascula e bicians, ai am emoțiuri ponze, romelc, armat, când smis, smis, erdu, argansat, stels, titkos, gats, minda, smis, mis goneba, smis, kvet, snobir, smis, azreps, titkos, gaunat, deba, goneba, da, idu, ce se da, mi-ani, ragața, ore, dar, scovro, ragața, una, jeițu, loșem, scovre, bași.
სამყარო მოუგენს მას რაღაც განსაცდელს, რომელიც იძულებულს გახდის ამ პიროვნებას, რომ მოეგოს გონს და აი ეს კურსი შეცვალოს, რომელიც კურსითაც მიდის. Თქვენ ერთად ჩანხართ სამყარო შეცემნით, ნახეთ, ერთად ან ვიღაც ადამიან დაგეხმარებათ, რომ შერიგდეთ, ან სამყარო გეხმარებათ, რომ შერიგდეთ. Არ არის გამორიცხული, რომ დადგეს ფეხწიმობაც. Ვისაც სურს, რა თქმა უნდა, დედობა, ვისაც სურს, რომ შვილი ეყოლოს, არ არის გამორიცხული, რომ დადგეს ფეხწიმობაც. Აი რაღაც ესეთი ინფორმაცია. Და მოდით ახლა ბოლოს შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ ორივეს ერთად. Როგორ ხედავთ თქვენ ორივეს ერთად. Ყველაფერი ცუდი წარსულში გადადის, ცუდი მოგონებები რაც მომხდარა. Და მოდის რაღაცა საინტერესო, ნახეთ, ეს არის სამართლიანობის არკანი. მე-11 არკანი. გრძნობების სისავსე, დიდი სიხარული, გამარჯვება გრძნობებში, გამარჯვება გრძნობებში, აი ესე. აი ნახეთ. Ingoni dadga tkvens, tsxovrebashi tkvens urtiertobashi is momenti, rotsa dajdet magidastan, an ra vitsi, rots kinda tsavarzlebshi chasxdet. Da dialogi. Dialogi moatsqot. Dailaparagot qvelaperze, isaubrot qvelaperze, tu kinda tsazolshi isaubret, tu kinda tsavarzlebshi isaubret, sadats kinda togondats moatsqet saubari, rom ra iqo es, es urtiertoba ra iqo. Da, randenat gindat ertmaneti, randenat gtsurt ertmanetan qopna da saertot ertmanetan qopna. Ai am qvelaperze unda dailaparagot. Ai iseti pasukhia tkventvis shemokargebo, tkveni shekhvedra chans da es modis tkvenken. Es ekheba urtiertobas. Urtiertobas ori adamianis urtiertobas. Didi madloba rom miquret, didi madloba rom isminet, gamoitseret taros arxi, daalaiket video. Rachel Heva personalul a taros cartis garsi surul tatui și gaxen în cem telefonis număr schutit schrat schra, hutiș vidiș vidiș sami utri sami, vime urăb hutit schrat schra, hutiș vidiș vidiș sami utri sami, da mi reget da mi mesice, da ut cotru salti, da tkventu scavșalot taro. Tkven savi șechit hrepse, tkven nu e chartul obit, ai se da sua cechit hosta, am o vihep targan stă, tkven stualțin gav și pravt, ai amarca neps. Minda ghisurot geam teloba, bedinereba, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.